რუსთაველის თეატრის მსახიობმა დავით კვირცხალიამ გაზეთ ქრონიკაში დაბეჭდილ ინფორმაციაზე კომენტარი გააკეთა. არასამთავრობო ორგანიზაცია ჩემი საქართველოს გამგეობის წევრი ელისო კილაძე ჟურნალისტთან საუბარში აცხადებს, რომ დავით კვირცხალია მეცხრე არხიდან გაუშვეს. მიზეზად კი მის პოლიტიკურ შეხედულებებს ასახელებს. თავად მსახიობი აცხადებს, რომ ეს ინფორმაცია არ შეესაბამება სიმართლეს და სამსახურიდან საკუთარი ნებით წავიდა. როდესაც შეიქმნა ეს იდეა ახალი ტელეარხის გახსნისა, მე მქონდა გამოცდილება ბავშვებთან ურთიერთობის და როდესაც აი არჩევდნენ მომავალ ტელეჟურნალისტებს, წამყვანებს და ასე შემდეგ, თხოვეს, რომ მათთვის ჩამეტარებინა აი ეს მეტყველების კურსები, ასე ვთქვათ. მე შეიცვალა დირექცია რაღაცა და მაშინ მე მივხვდი, რომ აქ რაღაც ახალი რეორგანიზაცია იწყებოდა და ჩემით წამოვედი. არავის მე იქ არ მოუხსნევარ, იმიტომ არც გაუფორმები ვარ, არც მოუხსნევარ, რაც აქ წერია, ეს არ არის სიზუსტე.